Ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ადამიანი, რომელიც ჩემი დიდი ხნის მეგობარია, უსაყვარლესი კაცი, კარგი მსახიობი, ნიჭიერი, კაი მთაწმინდელი ბიჭი, მოკლედ ყველასთვის საყვარელი ვახო ჩაჩანიძე! Ხოდი გენაცვალე მოდი. Ei da, la cum sunt ei. Cam uite, gaga se da este. Nu vor gama să ne. Am să dăm a uite. Pici, bă, Didi Maldo, bă, pirul ăsta dau cres, să ai tot trichlat de tan. Ești tia, tot ați cunoscut ani melodia, mare, mi-am minte doar și nostalgia, gama uite. Cu prosim ego brist, ce ni auto. Auto zia, e grift. Gargia de vaho. Rogora. Ia, ia. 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 Teli studentoba, meu scorobdi, vahostar, varcoli periodi, ragarcoli periodi, udaget coe. Da, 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 periodi. Da, ai homet, da, ciao, dodi, da, bla, ai tagelo debi, mancanasta. Ai chatsmuli, adamieni, htebiro, carebs, ket, asta urisati, mai zda, bla, ai verga, uigera, sa kete. Sada, ha, gada, rebe, bi conda, ho? Gada, rebe, bi conda, gucin, rodamire, ho? Iba, disari, studente, bi arian, da? Aha. Cartul Americului a Kino Academia Aris Gasnili, Alasanias Institutul, da, Universitatea Ciuprostora, da, actul s-a cursorat. Nu, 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 Omi dai 24-ში და 26-ში გამოფრინდი მეიქიდან რა. Აჰა. Და ნუ ჩემი ბედი ხო იცი Netflix-ში გავიდა რუსეთიდან და ეს სერიალი დევს ეხა დაკონსერვებული რა. თავი რაც არის სამივე სერია ძალიან მიხარია. სამივე პროექტში ვარ ქართველი. აჰა. იმდრო ადრე ხან ირანელი ვითამაშე ხან სირიელი. რა რატო ნეტა. ხო რა ვიცი რა რა მიმამს გავსეს არ ვიცი. ხო. ხო და ეხა აქ სამივეში ვარ ქართველი და სამივეში დადებითი ქართველი თან აი რაც მიხარია რა იმიტომ რომ მიმაჩნია ძალიან მნიშვნელოვნად როგორ გავა ეს ჩვენი სახელი საზღვრებს გარეთ ხო და რაც შეეხება აი გერმანულს ეხა რასაც ველოდები სექტემბერში პრემიერა რო გამოვიდეს რა ძალიან მაგრამ იყვარს ეს ფილმი რატო იმიტომ რომ პირველ რიგში არ ვარ ძველი ბიჭი გამოხდა ის ხო მეორე არ მაქვს წვერი ხო და აბსოლუტურად სხვა ჰაბილიტუსი სხვა არის რა სათვალის წელით მე ისო როგორც მსახიობის ხო ჩემთვის ეხა სხვადასხვა სახის თამაში და ნებისმიერ მსახიობის ხო უფრო საინტერესოა და გვინდა ხო და არა მარტო ერთი ტიპაჟი ხო აი ეს იყო დიტო წინსაც გადაღებულია და დიტო მოკლედ ეს ახალი შენი ის უნდა დავანგრიოთ ვერ ჩვენო დიტო უნდა მოვიკითხოთ აუცილებლად კარგი ადამიანი ჩემო ვახო რა არის ცი გარდა იმისა რომ მე გამიხარდა შენი ჩემთან სტუმრობა ძალიან გამიხარდა შენ და გრიმიორებს შენი სტუმრობა ხო ვიცი გრიმიორებს ისე როგორ უყვარ ვარ არ გინდა რა შენ გრიმი შენ თავს ისე როგორ უყვარ ვარ მე რა თუ გამათეთ რეპტორებს მეტი რა უნდა იქნან შევდივარ და აი პუდრით ისე ხათრით მის ახალ მოვედი ის შენ გენაცვალე ეს მოვიდა და კარგი იყო სტუდენტობა ჩვენი ჯგუფი მოვიკითხოთ ყველანი ჩვენი მეგობრები ჩვენი პედაგოგები ბატონ ალეკოს ველაპარაკე ვესაუბრე იქნება გვესტუმრომეთქი გიორგი ხა ბატონი გიორგი რექტორი არცალია ჩვენთვის ბატონი ალეკო რაღაცა პატარა საქმე ქონდა მაგრამ მოვიკითხავ დიდი სიყვარულით ყველას ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი წლებია და იქნება გაიხსენო კარგი რა მე მე ჩაკერტიან გავატარეთ თან ესლები რა ჯგუფი მე ხლა ერთი რაც შემიძლია თქვა გიო ესე იგი ადამიანი რატო ეხლა თლადესი არ ხდება რა ჩეულები რა ძველ ბიჭებსო თამაშობს აი ეს არისო ეს იყო ჯერ ესეთი თელავიდან ვარ ჩამოსული მის დღებში ღვინის გარდა არაფერი არ მინახია
Damat anzalene, Hansat Chubov, Hansat Chubov, Hansat Chubov, am oclet, agarcem, e zlora, am oclet, da, ca și ce s-a gândit, da, uite, da, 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 Senarșe Calis pomit rogam ovor da gecoinim. Ariția da. Operis bakhshi ერთი ამბავია და ეს თამაშობს ბები ისოს. Იმაში მიშელ ფერმოს კარებს აჯახუნებენ რა და ბებია ჩემს თამაშობს. ბებია ჩემს თამაშობს და რა მაგარი ეს ბებია ჩემს ხო ოღონდ დედის მხრიდან. ხო ხო. Da, e ca să nu-i gine, dar arată gata, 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 Ciao, la ce s-a întâmplat, a inigoac, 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 a Rata una vita mașo, mai de mai de baby, ca să gama, tanu, ahoz baby, una e. Wah, metrida. Nu e ca și se ti moment, iar uite, stil lopro, cu la peri, gama, ghiudis, carga, da, nu ma ga cu sliane, ze si arulie, ai, nu arui. Mă cred, e samak, jargonit, nu e damu hame voli sau, tra, tan tu pari, ki madeus, zurgi, da, tan aseti, chiar uite, au gama, dar e, i se gama, sucani, gama, dar e, au gama, da, vahoro, gol, scovol, tu isa guiane, sta mere, ca i crahte, ma mă Ho da, mă cred, mi-a cât am chinat cu obiect. Ra, ai să se ti, cam o cază mulți de ucoș, și s-a scurtat guvern. Pe biet, ho, cu ce aș fi se tasa, zova rătșia, cu slăvze, îi cazam ucoș. Să aflu zege tizgua, că ce nu spicră, ce nu mușeau, picrăia, ce nu mușeau, le bagușe. Iți dat gălas dai, cu amaze. Vardiși, da, și întâlnește mușeau, baro, să ai tot are șeie pere bode. Să mere miște, cu iar așa. Ho, ai, ai, că tu vă câte pe cam asta. Ho. Dar nu, ese uar, trebuie să supic și care, să rolul, eu că sunt amaze picrăună. Ese, ese, ego, da, să nu se cape și să amutu, da, uite, ese ar da, dis, baby. Baby, ar da, dis, da, tot aia ese, da, dis, da, ai, nu-mi famu, am, da, da. Ai, ese, ai, da, mu, am, buli, morbis, ca cras, suva, ca să mă și da. Vega da tormozu am kuslebit ra da ai ese chemosreal da shignit Es yak tavi tavze chemosreal ra ai seriozuli ambavi mizi da utset ori ro gavkhedet me kho ai ro tsakskdeba sisli kho da ak qilebito daichir ert orjer wer daichir ege sisli sva situatsiebshi imito var dges sudat mara ara zo akherkhibdi vichirdi ra da damichir es sisli da utset am am tipis dgomareoba ekh tsarmoni Ia unat calia, ia unat ara, așcarat calia, rusul este tot ușor, magram, tan calia are rocuri. Ce nu, vine acolo, da? Este da, ibi, da, uite, mihto, rap, hoți că gati și uliara, uapși da, uite, rațu, iar ahteva, da, ai imțam, mihto, am rog, itha, șen, vine acolo, ieși, tiga, moment, o lebit, itha, ai mi sahe, da, uite, lor, imțam, zgați, nu bire, uapși, ahteva, da? Vergața, uite, pasul, hoți, era ulu, uite, vine, uite, sa ia rog, uite, uite, Da, mi-e utchari, da, mi-e mami da ce mi-e, da, din da ce. Ara, im ca si toale mi-ar da mami spre mami. Da, orice, ce cubi, ara, copil. Imaș gazza, ha, uite, ca mami. Uite, aș da autorit, vei reta. Da, sa hmare, vlad, uite, ca mami, ha, imaș gazza, ha, hogi tchari tu, ca si. Hogi tchari tu, am teatralul, ha, stau, ta, nu ce cubi, ha, tu, ara, ria, normal, nu revii.